ხვალი კაქ თხობობ. დიდი ხანი ამ სტუდიაში არ ყოფილიყა. რომელსაც გაგიკეთებათ აქ შიშები და ვნახოთ როგორ უმკლავება. შუა დღე მშვიდობი. გამარჯობა. რა შეგაჩინა? აი მე, ყველა ფერმა ერთად, მე მგონი დღეს ყველას ხო რაღაც შეშები გავსწორდეთ. საერთოდ მშიშარი ადამიანი ხა? არა, მე მგონია რომ ყველაზე უშიშარი ადამიანი ვიყავი წარსულში. იმიტომ რომ ყოველთვის ვეძებდი ხოლმე რაღაცა სიახლეს, რისიც მე შინოდა და აი ამისგან ადრენალინის მიღება მინდოდა. ეს იყო ხოლმე ჩემი მიზანი, ან ესე კლასიკური ფობია არასდროს არ მაწუხებდა. მე მგონი ეკოსთანაც თქვი ეს 13 კითხვაში მახსოვს რომ ვიყავი, მაგრამ აი კოვიდის გადატანის შემდეგ ჩემ დაუნებურად არ ვიცი აი საიდან მოვიდა ეს შიშები და მე სხვა კლაუსტროფობია და რაღაც პანიკა ატაკები, ოღონდ არა რაღაცა ძალიან ძაფრი ფორმით, მაგრამ არის, რაც სიახლეა ჩემთვის, იცი რა. და როდის მოდის ხოლმე თქვათ აი ეს შეგრძნება რა მე ვაკონტროლებ. აი თუ ძალიან ემოციურად ვსაუბრობ რაღაც ისეთ თემაზე, მაგალითად ომზე, კოვიდზე, რაც აი დაძაბულობას იწვევს ჩემში, აი შეიძლება აი ამ რაღაც კამათის პროცესში უცებ გამეწყოს კანკალი, ამიტომ კანკალში გამოიხატება ეს შეტევა? ხო, აი გული მიჩქარდება, მე უკვე კანკალს ვიცი კეთ მაგდა თუ მისმენს, ალბათ მიხვდება რომ ეს არის რაღაც პანიკატაკის დასაწყისი და აი მე უბრალოდ იმის გაცნობიერებას ვახერხებ რომ ეს არის აი ესე გარედან მოსული და ვიცი რომ უნდა გადავლახო და მორჩება, ანუ არ არის ბოლომდე უკონტროლო, თუმცა ამ პროცესს მაინც ვერ ვაკონტროლებ. აი პირველ რიგში არის თემანიკა, როდის აღმოაჩინე? კომენდანტის საათი რომ იყო ჩვენთან საქართველოსში, ყველას გვახსოვს. საათის 5 წუთი რო გახდა და 9:30-ზე. ეს სხვა შემთხვევა იყო და ბევრად რთული, იმიტომ რომ მოვდიოდი ბათუმიდან, მეორე დღეს მქონდა მნიშვნელოვანი გადაღება და შესაბამისად ერთ დღიანი რაღაც საშვი გავაკეთე და მოვდივარ მარტო, საჭესთანაც ვზივარ მარტო. მოვდივარ და აი რიკოტის ხიდთან უკვე, უფრო სწორედ გვირაბთან უნდა შევიდე. ხვდები რომ ჩემს წინ არის მხოლოდ დიდი სატვირთო მანქანა, ჩემს უკანაც არის დიდი სატვირთო მანქანა, არავინ არ არის ჩემს გარდა, მარტო ვარ მანქანაში და გრძნობ რომ გული მიმდის. აი ფეხიდან რომ დაიწყო თავის ქალამდე რომ ამოვიდა და აი უკვე რომ ხვდები რომ სუნთქვა მიჩერდება, არ ვიცი რა ძალამ გადამარჩინა და ვიწყე ლოცვა. ფანჯერა ჩამოვუწიე და აი შუქს ველოდებოდი, როდის განათდებოდა და როდის გავიდოდი გვირაბის ბოლოს, მაგრამ აი არ ვიცი, მომეჩვენა რომ 1 საათი ხდებოდა და მაშინ მივხვდი რომ კლაუსტროფობია მაწუხებს. იმის მერე თუ გასულხარ იმ გვირაბში მანქანით? ერთხელ გავედი იმის მერე, ამ შემთხვევაში მარტო არ ვიყავი, ისევ მე ვიჭექი საჭესთან, მაგრამ რომ მივხვდი რომ უკვე გვირაბში უნდა შევსულიყავ, გადავაყენე მანქანა ბექას ჩემს მეუღლეს ფუტხარი, მოდი შენ დაჯექი და მე აი თავი ჩავხარე და თვალები და ხუჭული გავედი გურებში. ანუ ეს შიში მაინც დამჭა იმდენად მძაფრი იყო პირველ ჯერზე. იცი რა, ბავშვებიდან რომ გაწუხებს, ალბათ მიჩვეული ხარ და ამ ყველაფერთან ერთად ცხოვრობ და რაღაცნაირად ადაპტირებას აახერხებ და აი უცებ რო გემართება 28 წლის ასაკში, ბევრად უფრო რთულია. მაგრამ კიდე რას დახურული სივრცე შიში სხვა ერთხელ და მე მართა საკინოში დახურულ დარბაზში, როცა მივხვდი რომ არც ფანჯარა არც შემოდის ბევრი ხალხი, საერთოდ მეთან მოკავშირებ კიდე ბევრი ხალხის თავშეყრას, იმიტომ რომ ამ პანდემიაში გადავეჩვიეთ და რაღაც მომენტში აი დახურულ სივრცეში ბევრი რო ხვდები რომ სუნთქვა არ ყოფილი და რაღაცა ჰაერის უკმარისობა მაქვს. რაღაცა გაცუხებს. რაღაცა მაწუხებს. მინდა რომ არ შევიმჩნიო, მინდა რომ მაგარი გოგო სროლი მოვირგო ყველგან, მაგრამ ვერ ვაკონტროლებ. და აი რამე თვით ესეთი ტრენინგი თუ გაქვს იმისთვის რომ შიშები დაძლიო? ერთადერთი გამოსავალი ჩემს შემთხვევაში არის ვარჯიში. თუ სისტემატიური სახე აქვს ჩემს ხოვრებაში ვარჯიშს და კვირაში 3-ჯერ ან 4-ჯერ ვარჯიშებ, რაღაცნაირად ამ ემოციების და ენერგიის სიკტატოებას ვახერხებ და ნაკლებად არის მსგავსი მომენტები. და პერიოდი მაქვს ხოლმე რომ აი ვერ ვახერხებ ესეთ სისტემატურად ვარჯიშს და ამ შემთხვევაში უფრო მიმძაფრდება. რამე კონკრეტული ვარჯიშები ხომ არ არის მაგისტრი? მთავარია ბოლომდე დავიხარჯო იქ და მართლა აი დაღლილი წამოვიდე იქიდან რომ აი ეს ენერგია დავტოვო ეს ცუდიდან. ამ ომის ფონზე ხო საერთოდ არ ვიცი, უკვე აი მშვიდობის ომის აი თქვენ რესპონდენტმა ისაუბრა ამაზე, ეს მე მგონი ყველას გვაქვს და ამაზე აღარც გავამახვილებ, იმიტომ რომ რაღაცა
ყოველი გათენებული დილა იწება შიშით რომ აი რა მოხდა გუშინ ღამე და თუ გძინავს საერთოდ და რაც შეეხება შვილს შენმა შვილმა თუ იცის რომ შენ ესე გეშინია ან უკვე შიშები და არა ჩემ შვილს ყველაზე უშიშარი ადამიანი მგონი ვარ და მისთვის ვარ და ყველაზე ძლიერი და ყველაზე ჭკვიანი არა თუ გვისმენს მაინც მგონია რომ სწორად გაიგებს ამ ყველაფერს იმიტომ რომ გიო ძალიან დიდი ბიჭია უკვე და პირიქით მასთან ერთად არაფერს არ მეშინია აი მანქანაში გიო რომ ყავოდა დარწმუნებული ვარ ბევრი მარტივად გადავახარდი, იმიტომ რომ მისი მიკრაფტი მეორე სულა. უფრო მისი იმედი მაქვს, იმიტომ რომ შეუძლია კონტროლი. გასაგებია, გიო, საკითხიდან მოკითხოთ, ეს მე აუცილებლად მოვა, მე დარწმუნებული ვარ ჩვენს ეთერში.